როგორ შევიტანოთ დაბრუნებადი დეპოზიტი? ბიდის გაკეთებამდე საჭიროა დაბრუნებადი დეპოზიტის გადახდა. ეს არის კოფარტისა და IAAI-ს აუქციონების სავალდებულო მოთხოვნა. დეპოზიტი არის გარანტია, რომ აუქციონის მოგების შემთხვევაში ავტომობილს გადაიხდით. როგორც კი თანხა ჩაივიწყება, შეგიძლიათ ბიდების გაკეთება იმავე დღეს. თქვენი დეპოზიტი განსაზღვრავს ლიმიტებს. თქვენი საერთო ბიდის ლიმიტი, რამდენამდე შეგიძლიათ ჯამურად დადოთ ბიდები და რამდენ ლოტზე შეგიძლიათ ერთდრიად ერთდროულად ბიდი. ერთდროული ლოტების რაოდენობა ითვლება ასე: $600 დეპოზიტი უდრის ერთ ლოტს. თუ დეპოზიტი არის $2000-დან მეტი, შეგიძლიათ ჯამურად დადოთ ბიდები $20,000-დან მეტი, დეტი და მონაწილეობა მიიღოთ ერთდროულად მაქსიმუმ სამ ლოტში. თუ დეპოზიტი არის $2000-ზე მეტი, ის შეადგენს თქვენი საერთო ბიდის ლიმიტის 10%-ს. ვნახოთ მაგალითზე. ეს არის პირველი მანქანა. გსურთ ბიდი $3500-დან. თუ ერთ მანქანაზე დებთ ბიდს $3500-დან, საჭიროა $600 დეპოზიტი. თუ გსურთ ერთდროულად ორი მანქანის ბიდი, საჭიროა $1200. თუ არ მოიგებთ, დეპოზიტი ავტომატურად იხსნება. შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა აუქციონებზე ან თანხა დაიბრუნოთ ანგარიშში ფუნქციით დეპოზიტის დაბრუნება.